მოსაფრთხოების საკითხებში მხოლოდ ერთ პარტნიორზე დამოკიდებულება სტრატეგიული შეცდომაა. Როგორც ჩანს, ნიკოლ ფაშინიანი ვლადიმერ პუტინს უპირისპირდება. Იტალიურ გამოცემა ლა რესპუბლიკასთან ინტერვიუში სომხეთის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ რუსეთთან სტრატეგიული პარტნიორობა შეცდომა და რომ რეგიონიდან რუსეთი გადის. სომხეთის უსაფრთხოების არქიტექტურა თითქმის 100%-ით იყო დაკავშირებული რუსეთთან, მათ შორის იარაღისა და საბრძოლო მასალის შესყიდვის კუთხით. Მაგრამ დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ თავად რუსეთს სჭირდება იარაღი და საბრძოლო მასალა. Რუსეთის ფედერაცია ვეღარ აკმაყოფილებს სომხეთის უსაფრთხოების საჭიროებებს. Ჩვენ ფაქტუმ რეალობამ გვიჩვენა, რომ როცა საქმე ეხება ჩვენს უსაფრთხოებას, ვიღაცას ან არცურს, ან ვერ უზრუნველყოფს ჩვენს უსაფრთხოებას. Ეს ის რეალობაა, რომელსაც უნდა დაუპირისპირდეთ. Რუსეთ-სომხეთ შორის დაძაბულობამ კრიტიკულ ზღვარს მას შემდგომ მიაღწია, რაც აზერბაიჯანმა ლაჩინის დერეფნის ბლოკირება მოახდინა. საპასუხოდ სომხეთმა გაიწვია კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციიდან ქვეყნის წარმომადგენელი ვიქტორ ბიაკოვი. Სომხები ხედავენ, რომ რუსებმა ძლიანი რო გამოიყონ წინ გადააქტეს. Ანუ სომხეთისათვის ყველაზე უფრთხილ მომენტში რუსებმა არაფერი არ გააკეთეს მათ დასაცავად. Რუსეთის პოზიცია ეგეთი, რომ სომხები მაინც აწავდნენ ჩვენს იქით, მაინც არა. Და თავის მხრივ სომხეთის ხელისუფლება ცდილობს, რომ აჩვენოს რუსეთს, რომ აი თუ თქვენ არ დაგვეხმარებთ ახლა, მაშინ ჩვენ შორის ყველაფერი დათანხმდება. Გამოწვევა წარმოადგენს ამ კოლექტიურ უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციიდან იყო მაგის ნიშანი და კიდევ უფრო აშკარა ნიშანი არის კიევში ჰუმანიტარული დახმარების გაგზავნა. ეს ყველაფერი არ არის დღეს. გაირკვა, რომ სომხეთის პარლამენტში უკვე შევიდა განაცხადი რომის სტატუსის რატიფიცირების საუბარზე, რაც პუტინის ერევანში ჩასვლის შემთხვევაში ავტომატურად მის დაპატიმრებას გამოიწვევს. პარალელურად სომხეთი 2022 წლის თებერვალში რუსეთის ფედერაციის უკრაინაში შეჭრის დღიდან პირველად უკრაინას ჰუმანიტარულ დახმარებას უგზავნის. ჯერჯერობით უცნობია, თუ რა სახის იქნება ეს ჰუმანიტარული დახმარება, თუმცა ცნობილია, რომ დახმარებას უკრაინელებს ანა ჰაკობიანი, სომხეთის პირველი ლედი ჩაუტანს. ეს არის სომხეთის ხელისუფლების მხრიდან გარკვეული საგარეო პოლიტიკური მანევრი. სომხეთმა იცის, რომ რუსეთი კვლავაც არ დაეხმარება, მაშინ როდესაც არის ამის რისკი, აზერბაიჯანი ეცდება მთელს ყარაბაღის რეგიონზე კონტროლის აღდგენას და აი ამ სიტუაციაში ცდილობს, რომ რაღაც გამოსავალი იპოვოს. ძალიან რთულ მდგომარეობაში არის სომხეთი. რუსეთთან დაძაბულობის პარალელურად სომხეთი ემზადება სამხედრო სწავლებისთვის, რომელიც სავარაუდოდ გამოიწვევს კრემლის გაღიზიანებას. სომხეთის თავდაცვის სამინისტროს ოფიციალურ ვებსაიტზე გამოქვეყნებული ინფორმაციით, საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში მონაწილეობისათვის მზადების ფარგლებში სომხეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების სწავლება 11-დან 20 სექტემბრის ჩათვლით ჩატარდება. თავდაცვის სამინისტრომ საგანგებო დაღნიშნა ის გარემოება, რომ სომხეთის შეიარაღებული ძალების ქვედანაყოფები ხშირად მონაწილეობენ მსგავს ერთობლივ სწავლებებში, რომლებიც პარტნიორ ქვეყნებში ტარდება. რუსეთი იძლეოდა გარანტიებს სომხეთის უსაფრთხოების სამწუხაროდ ეს გარანტიები აღმოჩნდა აბსოლუტურად ფუჭი. რუსეთმა ძალიან ნეიტრალური პოზიცია დაიჭირა და შესაბამისად აზერბაიჯანი, რომელიც გაძლიერებული იყო თურქეთის მხარდაჭერით, ბევრად უფრო ძლიერი აღმოჩნდა და მოხდა ის, რაც მოხდა, ხო? ამიტომ ცხადია, ფაშინიანმა დაიწყო ნელ-ნელა უკუსვა რუსეთის გავლენებიდან და ამ მომენტს, ასე ვთქვათ, შესაძლებელია იყენებს, შესაძლებელია უბრალოდ ემოციური მომენტიც არის, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ხედავთ მის უფრო დაახლოებას საფრანგეთთან პირველ რიგში და ძალიან ძლიერი მოძრაობა საფრანგეთისკენ და მეორეს მხრივ რუსეთი ვერ ეწინააღმდეგება მის ამ გადაწყვეტილებას. ჩვენთვის ეს კარგია. სომხური საზოგადოებაც და პოლიტიკურ ელიტაც გაწმილებულია რუსეთით. ისინი შეჩეული იყვნენ იმას, რომ ასე ვთქვათ, სხვა გზა არ აქვს თუ არა რუსეთთან სტრატეგიული პარტნიორობა, სამხედრო პარტნიორობა, იმიტომ რუსეთი არის უსაფრთხოების გარანტი, მაგრამ პრაქტიკულად დაინახეს, რომ რუსეთი არ ყოფილა უსაფრთხოების გარანტი, მას აქვს საკუთარი ინტერესები და შესაბამისად ის სანდო ვერ იქნება და ბუნებრივია, სომხები ყოველთვის ცდილობდნენ რაღაც დაებალანსებინა თავის პოლიტიკა, პრორუსული იყო ძირითადად, მაგრამ დასავლეთთანაც კარგი ურთიერთობა ჰქონდათ, მაგრამ ახლა ეს ბალანსი იცვლება დასავლეთის სასარგებლოდ. კრემლიდან ოფიციალურმა უწყებებმა ფაშინიანს უკვე უპასუხეს, თქვეს, რომ სომხეთს რუსეთი არტოვებს და მის გვერდითაა. თუმცა ეს დაპირებები ფაშინიანს პუტინის მხრიდან არაერთხელ მიუღია. დაპირება კი ყოველთვის დაპირებად რჩებოდა.